ფერებს მომაკვდავი მეტი ან და ვარცხა ჩანჩქერებს თუ როგორ ვცნობ რომ სულის ქვის ან ვცნობ რომ არ მზარდა სიკვდილის გზა სხვა არ არის ვარდისფერი გზის გარდა რომ ამ გზაზე საბარი ამ დოსანცის ამამე რომ არასდროს არ ყოფილო ასე ნაზი მარე რომ ჩდილო მეთქვეს ახალ რომ ჩდილო მეთქვენ ახალ სიკვდილს ვეგებები რომ ამ მეფავარდა პოეტი სასიძერი წდები